სამხედრო მმართველობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი წარმოადგენს. ბოლო პერიოდის საკანონმდებლოების ფარგლებში მნიშვნელოვნად შეიცვალა კანონმდებლობა და დაწესდა მათ შორის ადმინისტრაციული პატიმრობა. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა. შვეიცარიის საელჩოს მისიის ხელმძღვანელს, ბატონ მარკეტ ფულკმანს, ბებოს დირექტორთა ბორდის წევრს, საქართველოში პროექტის ჩვენთვის რეგულირების ადმინისტრაციული პარტნიორობას ამისთვის შეძლო ეს პაკეტი ბოლომდე გადაიტანა და ის დენკვირინგ თავზე დაიწყო. Jedes Jahr frieren zu, dass eine Mischung, ein Mix von Todeshelden und Straßenverkehr zur Entwicklung der Bewährungshilfe in Osteuropa, in Tschechien, Rumänien und eines auch schon in Georgien durchgeführt wird.